მეორე კიდე რა მინდა ვთქვა, ეს ცენტრალური ვიშიე სვეტრიე საზნანიები, რომელიც არიან, ასე ვთქვათ, რასაც ვეძახით ჩვენ, ეს არის ვიშიე სვეტრიე სირებს, რასაც ვეძახით ეს გალაქტიკის ცენტრს და სახელმწიფოების ცენტრებს არ მიეკუთვნება ეს. გალაქტიკის ფედერაცია, გალაქტიკის სახელმწიფო ფედერაციებზე არა ვლაპარაკობ მე. ეს ცენტრი რუსთაველის ცენტრი არ არის, აი როგორ აგიხსნათ ეხლა გალაქტიკის ცენტრები და სახელმწიფოების ცენტრები და გალაქტიკის ფედერაციები და სახელმწიფო ცენტრები არ არის ეს. ეს ჩვენი ვიში იაები არის პლანეტები რომ არის, პლანეტების რაღაცა მირ პრასტრანსტვებში არის ეს ვიშიე სვეტრიე ბაჟესტვენი, ასე ვთქვათ, საზნანიები, ცენტრალური საზნანიები, კურატორები, ნასტავნიკები, ვიშიე სვეტრიე სილები, ასე ვთქვათ, ანუ ჩვენი სულები არიან, რა ქვია, ჩვენი პლანეტებიდანაც კიდე ცოტა, ასე ვთქვათ, დადისტანციებული კი არა, ანუ ნეიტრალური ზონა მირ მეჟმირიებში. ან თავიანთ პლანეტები აქვს, საზვოზდიები აქვს ყველას და იმ საზვოზდიებისში არიან ეს ვიში იაები. ან თავიანთი მირმეჟმირიები აქვთ და თავიანთ მირმეჟმირიების საზვოზდიებში არიან ეს ვიშიაები არის, აი მაგალითად ანგელების, არხანგელების, ქერუფიმების, სერაფიმების მირმეჟმირიები და საზვოზდიები, ანუ ცენტრალური ბაჟესტვენი ენერგოინფორმაციული ზებუნებრივი საზნანიები, რასაც ეძახიან ჩვენი ვიშიე სვეტრიე სილები ზებუნებრივი საზნანიები, მაგრამ ეს რა ქვია, ასე ვთქვათ, ეს პლანეტები ხომ არის ეს დედამიწა, მიწა, რაღაცა, ვენერა, მარსი, იუპიტერი, ეს პლანეტები მოძრაობს, ასე ვთქვათ, მზის გარშემო, ხო? მზის გარშემო იქმნება, ეს არის მზე. მზის გარშემო იქმნება ბიოვერები, ბიოპოლები, ენერგიები, ენერგოინფორმაციული, ასე ვთქვათ, მიმოქცევის სვიაზები, ნეიროსეტორის სვიაზები, ენერგოინფორმაციული ვრემენიე ლინიების სვიაზები აქ იქმნება მირმეჟმირიები, აქ იქმნება, რა ქვია, ცენტრალური ბაჟესტვენი საზნანიები, სისტემები, სტრუქტურები, რაც გინდათ ის დაარქვით, სუშესტვოები, წმინდა ცივილიზაციები, არის ბაევოი ცივილიზაციები იქმნება, არის ავი ცივილიზაციები იქმნება, რაღაცეები, ხო? რომლებიც, ასე ვთქვათ, თავიანთ სამყაროებში არიან, თავიანთ ბიოვერ ბიოპოლებში არიან, ან დედამიწაზეც არის, რა ქვია, კაი სუშესტვოები და დედამიწაზეც არიან ზიმნოი კაი ცივილიზაციები, ზიმნოი კაი ცივილიზაციები, რომლებიც, რა ქვია, ასე ვთქვათ, ცდილობენ, რა ქვია, სიკეთე გაუკეთონ ხალხს. ბუნებრივი სულები, ბუნებრივი ბაჟესტვენი სუშესტვოები არიან, ზიმნოი სუშესტვოები არიან დედამიწაზე. ანუ გაიაში თუ არის ჩამოსული სუშესტვოები, რომლებიც გადიან ვაპლაშენიებს, არიან აქაური სუშესტვოები, ზიმნოი სუშესტვოები, რომლებიც გადიან ვაპლაშენიებს. და ეს, რა ქვია, პლანეტები მარსზეც არის, ვენერაზეც არის, მზეზეც არის, მზეზეც გადიან, ასე ვთქვათ, ცივილიზაციები ვაპლაშენიებს და რაღაცა სისტემებსა და სტრუქტურებს ცვლიან, გადიან ევოლუციებს, გადიან რევოლუციებს. ანუ ეს არის ცენტრალური მზის სისტემაში არიან ჩვენი ვიში იაები, ჩვენი ვიში კურატორები თავიანთ ცენტრალურ მირმეჟმირიებში. გალაქტიკის ფედერაცია არის მზის სისტემებში. ბაჟესტვენი გალაქტიკის ფედერაცია სვეტა, რასაც ქვია. გალაქტიკის სუდები, გალაქტიკის სამკურნალო, ისცელაიუში ბიოველი, ბიოპოლები, ანგელები, არხანგელები, ესენი არიან მზის სისტემაში, მზის სტრუქტურაში. და ცდილობენ აქედან დაიხმარონ, რა ქვია, თავიანთ დაუშვათ მე ვარ ეხლა დედამიწაზე, ხო? შეიძლება ჩემი ვიში იას სხვა ჩისტოტა იყოს სადღაცა სხვაგან გადიოდეს რაღაცა ვაპლაშენიას, ან მარსზე, ან ვენერაზე, ან იუპიტერზე, ან მზეზე. ხო, მზეზეც არიან არიონცები, სუშესტვოები არიან, გრიედიენცები არიან,. არტურიანცები არიან სხვადასხვა ცივილიზაციები და იქმნება მირ მეჟმირია, ასე ვთქვათ, ეს ბაჟესტვინი, რა ქვია, ცენტრალური საზნანიები, რომლები კურატორები, ნასტავნიკები, ვიშიე ნასტავნიკები და არა ეს დეგრადირებული ეს რა ქვია, ეშმაკური და სატანური ცივილიზაციები არ გვინდა. უნდა თქვას ადამიანმა, რომ მე არ მინდა, რა ქვია, დესტრუქციული და ნეგატიური, რა ქვია, ნასტავნიკები და კურატორები არ მინდა. მე მინდა ბაჟესტვინი ცენტრალური ზებუნებრივი ბაჟესტვინი ვიშიე კურატორები, რომ ვიშიე სვეტლიე სილები, წმინდა ჭეშმარიტი სულები რომ დაეხმარონ ჩემ სულს, დაეხმარონ ჩემს ტონკი წელებსა და ბალში წელებს. დაეხმარონ ჩემს ბიოსისტემას, სულის სისტემას, სულის სტრუქტურას გაღვიძებაში, აღდგენაში, ევოლუციაში, რევოლუციაში და წინსვლაში და განკურნებაში და განთავისუფლებაში და ასე ვთქვათ, უნდა განაცხადოს ადამიანმა. მაგრამ ეს ეხლა მზის გარშემოა, ხო, დედამიწა ხო ბრუნავს ეს სულები როგორ მოძრაობენ, ენერგიები როგორ მოძრაობენ, სინათლის, სიჩქარის და მიხედვით მოძრაობენ ენერგიები, სინათლის, სიჩქარის და მიხედვით. ეს ბიოსისტემებს ჩვენ გვეზარება, სიარულიც კიდე ხანდახან გვეზარება და სულები, ენერგიები, ენერგოინფორმაციული კანალები, ვიში ანგელები, არხანგელები, სვეტლიე სილები, ეს ქერუფიმები, სერაფიმები, ასე ქერუფიმი არის მაგალითად მზეზე, ხო, მზის გარშემო არის რაღაცა ანგელოზების მირმეჟმირიები, ხო, სადაც ანგელოზები, ქერუფიმები, სერაფიმები, არხანგელ მიხაელი, არხანგელ რაფაელი თავიანთ ბიოვერ ბიოპოლებში, ნეიროსეტებში, ნეირო ლინიებში, ნეიროენერგოინფორმაციულ კანალებში, რაღაცა ბიოვერ ბიოპოლებში, თავიანთ სამყაროებში არიან, ხო, ესენი როგორ ეხმარებიან ეხლა დაუშვათ დედამიწაზე, სინათლის, სიჩქარის და მიხედვით. სინათლის, სიჩქარის და მიხედვით ეს ჩვენთვის გაუგებარია, მაგრამ ეს ამათთვის ხდება ეს მომენტებში, ერთი წუთი, ორი წუთი, სამი წუთი, კვანტი, კვანტი არა, რაღაცა სხვა რაღაცაა კვანტი. ასე სინათლის, სიჩქარის და მიხედვით ხდება ესეთი ისენი ინფორმაციებისა და ენერგიებისა და პატოკების ის ქნა, რა ქვია და რა ქვია, დახმარება, ურთიერთდახმარება, ურთიერთთანადგომა, ურთიერთ ევოლუცია და რაღაცები და მერე ვსო, მერე ეს თავის ბიოვერ ბიოპოლშია ეს ანგელოზები, ეს და ეს მე ჩემ ბიოვერ ბიოპოლში ვარ და ასე შემდეგ. ეს სხვა ადამიანების ვიში იაები, სხვა ადამიანების ვიში იაები სად არიან? სად არიან ან მზის მირმეჟმირიებში არიან, ბაჟე ამ მზის იქითა კიდე პლანეტებია, მზის იქითა კიდე შეიძლება სხვა პლანეტები იყოს, ხო? თავიანთ პლანეტებში, თავიანთ ევოლუციებში არიან, თავიანთ ბიოვერ ბიოპოლებში არიან, თავიანთ მირმეჟმირიებში არიან, მაგრამ როგორ ეხმარებიან ახლა მზის სისტემაა, ხო, მზის პლანეტებია, მზის პლანეტების იქით კიდე მზის პლანეტებია, ხო, როგორ ეხმარებიან ახლა თავიანთ დედამიწაზე დაბადებულ ადამიანს, ხო, როგორ ეხმარებიან და სინათლის, სიჩქარის და მიხედვით, რომელიც ეხლა ჩვენ რომ უნდა მარსიდან ვენერამდე რომ უნდა ვიფრინოთ თვითფრინავით ერთი თვე, ორი თვე და სამი თვე და ძლივს ჩავალთ იქა, ეს შესტოები მომენტებში, წამებში, წუთებში რაღაცა სინათლის, სიჩქარის და მიხედვით ტუქ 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 გადაადგილდებიან и всё. თუ ადამიანი მოუხმობს და თუ ადამიანი შექმნის ისეთ პირობებს, რომ უნდა თავისი ვიში იასთან, ასე ვთქვათ, ურთიერთობა და თუ უნდა ადამიანს ენერგიები და ენერგოინფორმაციული კანალები, ასე ვთქვათ, წარმოიშობა, შეიქმნება, ანუ ნეიროსეტები შეიქმნება. აი მე განვაცხადე, ხო, მე მინდა ჩემ ვიში იასთან, ასე ვთქვათ, მესმოდეს ჩემი ვიში იას ხმა, всё, მე შევქმერი ეს უკვე ზებუნებრივი ინფოპაკეტებით, ბაჟესტვენი ინფოპაკეტებით, ეს უკვე შეიქმნა ჩერეზ ჩემი ბიოვერი ბიოპოლებით, შეიქმნა ჩემი ენერგიებით, შეიქმნა ეს. Связები, ნეიროსეტები, ნეიროსეტული связები ჩემ ვიშიასთან, ხო, и всё, запრეშაევს ეხ ჩემ ენერგიებზე, ჩემ ენერგოინფორმაციულ პატოკებზე, ჩემ ვიშიაზე, ვიშიას ბიოველ ბიოპოლებზე, ენერგიებზე, ენერგოინფორმაციულ პატოკებზე, მანდალებზე, ჩისტოტებზე, ენერგიებზე, ენერგოინფორმაციულ პატოკებზე, იზობირიებზე, იზობირიების ჩისტოტებზე, ენერგოინფორმაციულ პატოკებზე, რესურსებზე, რესურსების ჩისტოტებზე, ენერგოინფორმაციულ პატოკებზე, ზრო ლიხა პლოხა ვლიაც. Всех запрещаю, всё. ვერ დამიბლოკავენ ჩემს ენერგიებსა და ვერ დამიბლოკავენ ჩემს ენერგოინფორმაციულ.